დემნა დევდარიანი გვიერთდება კაპიტოლიუმის ბორცვიდან. Fox News informed me that the government has announced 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 that the Midnight Virashi, Sakhmchepo, Divanma, Antony Blinkenma, Gamarta, Arerti Shekhudra, Europashida, Am Visit is Trajectoria Manshemkovit, Archiarchia. Is still of Maximal Armochinos Pacti, Rom, America Levida, Europe Levi, Moscow, and Molaparakabshari and Irtiani. Jer Emmanuel Macron Mautra, Europarlamentarius, Rom, Europe's Shesahem, Europe Levi, Tavadunda is Obrebodnen, Moscow's. Shemdekiko, Joe Biden is Samutena, Romemats, Ukhund Gomorevoshi Chagdo, American diplomatia. Ukraina is შეჭრისთვის რუსეთს პასუხი მოეთხოვება და გააჩნია რუსეთი რას მოიმოქმედებს. Თუ იქნება ეს მცირე შეჭრა, შემდგომ ჩვენ იმის გარკვევას დავიწყებთ, რა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში ან რა არა. Თუმცა თუ ისინი გააკეთებენ იმას, რისი გაკეთება შეუძლიათ, ეს რუსეთისთვის კატასტროფული შედეგების მომტანი იქნება. America's president is Ezgans Khadeba, მოგვიანებით განმარტებული იქნა, როგორც თეთრი სახლის ადმინისტრაციის მიერ, ასევე თავად ჯო ბაიდენმა უფრო ნათლად თქვა, რომ ნებისმიერი სამხედრო ესკალაციის შემთხვევაში უკრაინის წინააღმდეგ, მიუხედავად ამ ესკალაციის მასშტაბისა, რუსეთის წინააღმდეგ დაწესდება კოლოსალური სანქციები. Ამერიკელი და ევროპელი მოკავშირეები კვლავ ვერ თანხმდებიან იმ კონკრეტულ სანქციებზე, რომლის დაწესებასაც დასავლეთი აპირებს რუსეთის წინააღმდეგ, თუკი მოსკოვი კიდევ ერთხელ შეიჭრება უკრაინაში. ცნობილია, რომ გერმანია მხარს არ უჭერს შეერთებული შტატების ინიციატივას იმის შესახებ, რომ რუსეთი ჩაიხსნება გლობალური ფინანსური საგადამხდელო სისტემისგან, რომელიც არ მხოლოდ რუსეთის ეკონომიკას მიაყენებს ფინანსურ ზარალს, არამედ იმ ევროპულ კომპანიებსაც, რომლებიც დაკავშირებულნი არიან რუსეთის ეკონომიკას. გერმანია კვლავ არაცხადებს ნათლად, უარს იტყვის თუ არა ჩრდილოეთ ნაკადი ორის პროექტზე. ამის მიუხედავად, ამერიკის მე-40 პრეზიდენტის რონალდ რეიგანის ყოფილი მრჩეველი და კატონის ინსტიტუტის ექსპერტი დაგ ბენდო ჩვენთან ინტერვიუში ამბობს, რომ მოსკოვთან უსაფრთხოების მოლაპარაკებებში წამყვანი როლი ვაშინგტონს აქვს. Well, the Europeans hate to it. Ევროპელებს არ უყვართ იმის აღიარება, რომ მიმდინარე დიპლომატიურ მოლაპარაკებებში ისინი მეორე კლასს წარმოადგენენ. Მათ არ აქვთ დამოუკიდებელი თვითკმარი სამხედრო შესაძლებლობები. Მათ საკუთარი უსაფრთხოება ამერიკას თავადვე გადასცეს. ამიტომ არ უნდა იყოს მოლოდინი, რომ ვაშინგტონი ამ მოლაპარაკებებში მათ ინტერესებს უპირატესად დაიცავს. ვაშინგტონი პირველ რიგში ამერიკის ინტერესებს დაიცავს. ფიქრობ, მაკრონის განცხადება ამ ფრუსტრაციის გამომხატველი იყო. ის დიდი ხანია საუბრობს უფრო გაზრდილი როლის შესახებ, რომელიც ევროპამ უნდა ეთამაშოს, მაგრამ რეალობა ისაა, რომ შეერთებული შტატები რუსეთთან მოლაპარაკებებში ლიდერია და ის მოსკოვს ევროპელებს გარეშე ესაუბრება. არსებობს შიში ევროპაში, რომ ამ მოლაპარაკებებში ვაშინგტონი დათმობებზე წავა ევროპის ინტერესების ხარჯზე და შემდეგ აიძულებს ევროპელებს ამ დათმობების მიღებას. ნატოს გენერალური მდივნის ყოფილი მოადგილე და მოსკოვში ამერიკის ყოფილი ელჩი ალექსანდრ ვეშბოუ ჩვენ გვეუბნება, რომ კრიზისის გადაჭრის დიპლომატიური რესურსი ჯერ კიდევ არ არის ამოწურული. დიპლომატიის კვირა კიევში, ბერლინსა და ჟენევაში მნიშვნელოვანი იყო მხარეებისთვის საკუთარი პოზიციების კიდევ ერთხელ დაფიქსირების თვალსაზრისით. Და ფაქტი, რომ ლავროვი დათანხმდა ბლინკენთან შეხვედრას ჟენევაში, მოწმობს დიალოგის გაგრძელების პერსპექტივას. ჩემი ვარაუდია, რომ რუსეთის მთავრობას ჯერ არ აქვს მიღებული საბოლოო გადაწყვეტილება. ისინი შეეცდებიან ამოწურონ მოლაპარაკებების შესაძლებლობა. წამოყენებულ პირობებში არის რამდენიმე, რაზეც შესაძლებელია საერთო ენის გამონახვა. Არა ნატოს გაფართოებისა და მასში უკრაინის და საქართველოს მიღების დაბლოკვაზე, არამედ ისეთ თემებზე, როგორიც არის სარაკეტო შეიარაღების განლაგება, წვთნები და ასე შემდეგ. Სრულიად დემოკრატიული სამყარო. Ახლა უკრაინას უცხადებს მხარდაჭერას განცხადებებით, რეზოლუციებით და მილიარდობით ამერიკული დოლარის ღირებულების სამხედრო შეიარაღებით. ვაშინგტონმა მხოლოდ ბოლო ორ თვეში უკრაინის დასახმარებლად 1.2 მილიარდი დოლარის ღირებულების სამხედრო დახმარება გამოყო. დიდმა ბრიტანეთმა ბოლო ერთ კვირაში 2000 თანამედროვე ტანკსაწინააღმდეგო სისტემა გაგზავნა უკრაინაში. ასევე გაგზავნა 100-მდე ბრიტანელი სამხედრო, რომლებიც უკრაინელ სამხედროებს გადაამზადეს. Legitimuria შეკითხვა, თუ რა საკეთებს ამ დროს საქართველოს მთავრობა, პარლამენტი ან თუნდაც საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო. უკანასკნელი ერთი თვეა, რაც საქართველოს ხელისუფლება თვალს და ყურს ადევნებს რეგიონში ფართომასშტაბიანი სამხედრო დაპირისპირების და ომის რეალურ საშიშროებას. თუმცა ეს საკმარისი არ აღმოჩნდა, რომ ამ დრომდე გაკეთებული იყო ერთი განცხადება. სამწუხაროა, არ ვიცოდი, რომ ეს ფაქტი ასეთი აშკარა იყო. დიახ, მე ვფიქრობ, საქართველო იმყოფება უკრაინის მსგავს
გეოპოლიტიკურ სიტუაციაში და ის იყო პირველი მსხვერპლი რუსული აგრესიის არაერთი თვალსაზრისით. ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, რომელიც განიცდის რუსეთის რევანშიზმსა და რევიზიონიზმს. საქართველო ხმამაღლა უნდა საუბრობდეს, არა პროვოკაციული ფორმით, არამედ უნდა აჩვენოს, რომ ის დგას მსოფლიოს დემოკრატიების გვერდით, ჰელსინკის აქტის, პარიზის ქარტიისა და სხვა შეთანხმებების დაცვაში, რომლებსაც რუსეთი უხეშად არღვევს. საქართველომ უნდა შეახსენოს მსოფლიოს, რომ ისიც მიილტვის ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ. საქართველოსთვის კარგი დრო და შესაძლებლობაა ახლა, რომ ერთის მხრივ მხარი დაუჭიროს უკრაინას და მეორეს მხრივ დაამტკიცოს, რომ საკუთარი წვლილი შეაქვს, როგორც ევროპის უსაფრთხოებაში, ასევე ნატოს ღირებულებათა დაცვაში. ამ მხრივ კი არსებობს გარკვეული განვითარებები ქართულ პოლიტიკაში, რაც შეშფოთების მიზეზი გახდა, როგორც ჩემს ქვეყანაში, ასევე ევროკავშირსა და ნატოში. ეს საკითხები არ უნდა იქნას დანახული ნაკლები მნიშვნელობის მქონედ, მიუხედავად იმისა, რომ ახლა უსაფრთხოების მიმართულებით არსებობს პრობლემები. თქვენი ქვეყნის მთავრობას არ სურს მოსკოვის პროვოცირება და ამიტომ არ იქნა ამ დრომდე უკრაინის მხარდამჭერი განცხადება გაკეთებული. თქვენი პოლიტიკოსები ხედავენ უკრაინის აღმოსავლეთით განლაგებულ რუსეთის ჯარებს, ხედავენ ომის საფრთხესაც და იაზრებენ, რომ ამ სიტუაციაში დასავლეთი მილიტარისტულად არ ჩაერევა. ამიტომ ჩემი ვარაუდია, რომ თქვენი პოლიტიკური ლიდერები უპირატესობას ანიჭებენ სიტუაციიდან განდრიდებას. მოსკოვის უსაფრთხოების გარანტიებზე საპასუხოდ დასავლეთს ერთი კვირა რჩება. ბლინკენისა და ლავროვის შეხვედრების შემდგომ განმართულ პრესკონფერენციაზე ცნობილი გახდა, რომ შეერთებული შტატები რუსეთის ულტიმატუმს წერილობითი ფორმით მომდევნო კვირაში უპასუხებს. სანამ დიდი მოთამაშეები თამაშის წესებზე და ამ თამაშის შედეგებზე მიაღწევდნენ შეთანხმებას, ამასობაში უკრაინის კულტურის სამინისტრომ უკვე დაბეჭდა სპეციალური ბროშურები, სადაც აღწერილია, თუ რა უნდა მოიმოქმედონ უკრაინელებმა საბრძოლო შეტაკებების დროს. ასევე უკრაინის თავდაცვის სამინისტრომ გაასაჯეროვა ვიდეო რგოლი, სამოტივაციო ვიდეო რგოლი, სადაც ნათქვამია, რომ უკრაინელები მზად არიან ბრძოლისთვის და არა დანებებისთვის.